სპიკერის რეგისტრაციაზე. ჩემი სახელი? ემილი. ეს არის სერიული ნომერი. ამიტომ ყველა მოიცა. რა უფრო გიყვართ ახლა პეჩენია თუ კანფეტი? პეჩენი. პეჩენია. ემილი გოგუა, 25 წლის, წარმოშობით ფოთიდან. I'm a single lady, I'm a single lady. ძალიან მიყვარს ადამიანების გამხიარულება. ჩვენ ვიხსნით ამ სამყაროს. აი ამ საქმეს როცა ვაკეთებ, ვარ ჩემს ნაჭუჭში. ეს არის ჩემი პატარა ძმა. იოგლით გავაჟარო პაეხა. სიმღერების პაროდიებსაც ვაკეთებ. შემიძლია გადავაკეთო, გადმოვაკეთო და ჩემებურად ვიმღერო. ოღონდ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ვარ მომღერალი. Crazy right now, you know. Got me looking so crazy right now. Ooh! ცოტათი ნიკასი მეშინია ყველაზე მეტად. რაღაცას ვეცდები რომ გავაღიმო მაინც, თუ არ გაიცინებს, გავაღიმო. მეგრელია ბოლოს და ბოლოს. გამარჯობა, მე ჩემი კამერით ვარ. მე გიხვდი, რას აკეთებთ ჩვენთან? მოკლედ ვაკეთებ ძალიან გადაკეთებულ ვარიანტს, პაპიტო, ყველაზე გავრცელებული სიმღერის მეგრულ ვერსიას, რომელიც არის ჩემი დაწერილი. ერთი სული გვაქვს, როდის ვნახავთ? ძალიან გვიყვარხართ! გელოდები! გელოდები! მოგესალმებით. გამარჯობა. აბა წარმოგიდგინე შენი თავი. ემილი გოგუა. წარმოშობით ფოთელი ვარ, ვცხოვრობ ამჟამად თბილისში. ეხა რას შეგვისრულებ, რა ნომრით ხარ წარმოდგენილი ნიჭიერში? მოკლედ, მე მინდა რომ დავდგეთ ძალიან პოზიტიურ განწყობაზე, წარმოგიდგენთ ყველაზე ესე ვთქვათ პოპულარულ სიმღერას პაპიტოს, ჩემს მიერ მეგრულ ენაზე გადმოკეთებულს. მეგრული პაპიტო. აუ! აბა მოგვასმენინე მეგრული პაპიტო. მარგალიო, წავიდა! ვა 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 ვა. პაპიტო, პაპიტო, პაპიტო! აღე აგრიალდა ყველა, რა გინდა რა? წამ, წამ. ორშაბათს 22 საათზე ნიჭიერი.